Da, dagivrunda timeti stila da chveni stumaria vicepremieri da energetikis ministri batoni Kakhikaladze, tilamshvidobis da zalyan didi madloba rom miukhedavat tuli da gadatvirtuli samushao grafikisa moakherhet chventan stumroba. Rogorc vicit, ushualo tkveni saministros monatsileobit moxta is rom elektroenergiaze shemtsirda tarifi 3.5 tetrit mosakhreobis ori kategoriistvis. Raime siakhles khomar pirdeba saministro am mimatulebit. Pirveli rikshi mogesalmebit, mimesalmebit tkven telemaqurebels da minda წარმოთებული პრეუსურო დიდი ჩვენი ქვეყნის მოქალაქეს ტარიფებს რაც შეეხება ჩვენი სამინისტრო ჩართული იყო ამ ყველაფერში და მოახერხეთ 3.54 თეთრი ჩემცირებულიყო არსებული რაც იყო წლების განმავლობაში იყო სამუშაო ჯგუფი შექმნილი რომელიც მუშაობდა და მინდა გეთრათ დღესაც განაგრძობს მუშაობას კიდევ დეტალურად მოხდეს შესწავლა თუ არის რაიმე შესაძლებლობა კიდევ მოხდეს ტარიფების შემცირება იმ მესამე კატეგორიისთვის რომელიც 301 კილოვატზე მეტ ელექტროენერგიას მოიხმარს ჩვენ ამის გამო სამითვით შეგნებულად გავაფორმეთ ხელშეკრულება ჩვენი თავრობის მოთხოვნა იყო რომ გაგვეგზელებინა მუშაობა იქნებ კიდე გამოგვენახა რაიმე მარჟა მოგეხერხებინა შემცირება თუ ვერ მოხერხდება თუ არ გამოინახა და თუ არ იქნება შესაძლებლობა იმისა რომ მოხდეს კიდე შემცირება მაშინ უკვე გაფორმდება მეგულისხმობ მარტის მერე გაფორმდება უკვე გრძელვადიანი ხელშეკრულებები ამ კომპანიებთან იმ დაწეულ ტარიფზე რომელიც არის დღეს Cușii gamertul preskonferențiaze, premier-ministru mai agnișna rom, teberulași și s-a zluat șem țirdes gazist aripit. Cu un nare etul ganat schadet rom, am sakit hse mușa obs, n-au tupisat de gazist corporația. Rodis schadet cleba, cu atât am sakit hse mima terba și im dugomare obada, ramdeni tetri șem țirde pe gazist aripit. Gadat cu tileba mire bulia, ati procentit mohteba, șem țireba, pirul de tabze, magram micu pirul mulți mușa obs, aripit, ganat zeus mușa obs, dar nici idei nes. Იყო შესაძლებელი უფრო მეტი პროცენტით მოხდეს ტარიფების შემცირება. ალბათ უკვე ერთი კვირის განმავლობაში უკვე ოფიციალურად გამოცხადდება, რომ ტარიფები არის გაზის ტარიფის მხედველობაში შემცირებული. Მე მინდა გითხრათ ის, რომ დანაპირები, რომელიც წინასაარჩევნოდ კაცსა ჩვენმა გუნდმა მხედველობაში მაგ ტარიფების დაწევა და არა მარტო ტარიფების სხვადასხვა პროგრამების განხორციელება ეს დაიწყო, დაწყებულია. ასე რომ მინდა უთხრა ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას ის დაპირებები, რომელიც ჩვენ გავეცით, აუცილებლად ყველა დაპირება შესრულდება და დაიწყო უკვე შესრულება. ამასთან დაკავშირებით გუშინ პრესკონფერენციაზე ბატონმა პრემიერმა ძალიან კარგი და მკაფიო განმარტებები გააკეთა. Are sunt robo organizația bi activurat gamodian hidroelectrosadgurebis mșeneblobis țineagdec. Rogoria zogadat tkveni samiti ministros politika energetikis sektorze ganvitarebis grzelvadiani perspektivebistvis da ra prioritetebi aqs archeuli saministros. Hidroelectrosadgurebis mșeneblobas rats sheheba chven arartkhel dagufiksirebia chveni azri da men dges kide vimeoreb maksimalurat unda gamoviqenot is resursebi romelis kveqanas gaachnia ახალი ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობით, ახალი სიმძლავრეების მიღებით, ეს გვაძლევს საშუალებას ქვეყანა იყოს ენერგოდამოუკიდებელი და ენერგოუსაფრთხოება ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის მოსახლეობისთვის. Არასამთავრობო ორგანიზაციებს რაც შეეხება ნაწილობრივ გარკვეულ ასე როგქვათ კითხვებში, რომელიც მათ გააჩნია მეც ვეთანხმები, არსებობდა კითხვები, იმითო წინა ხელისუფლება როდესაც იღებდა გადაწყვეტილებას ახალი ხელსების მშენებლობასთან დაკავშირებით, ყოველგვარი გაფლების გარეშე, ყოველგვარი განმარტებების გარეშე, განხილვების გარეშე იღებდა გადაწყვეტილებებს, რაც ჩემი აზრით მიუღებელია და არ არის სწორი. როდესაც ასეთი მნიშვნელოვანი თემებზე ხდება ხოლმე გადაწყვეტილების მიღება, უნდა მოხდეს განხილვა, უნდა იყოს ჩართულები სხვადასხვა სამთავრობო და არასამთავრობო ორგანიზაციები ამ ყველაფერში, უნდა მოხდეს დისკუსია, განმარტებები თუ რა არის დადებითი მხარე, რა არის უარყოფითი, ყველაფერი უნდა გაკეთდეს ასე ვთქვათ გარემოს დაცვის ევროპული სტანდარტებით, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ შექმნილი გვაქვს ჯგუფი, რომელშიც მონაწილეობს გარემოს დაცვის სამინისტროს წარმომადგენლები, სხვადასხვა ასე ვთქვათ NGO-ები, სამთავრობო არასამთავრობო ორგანიზაციები და დაიწყეთ უკვე განხილვა ახალი ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობასთან დაკავშირებით, მაგალითად ავიღოთ ისეთი ჰიდროელექტროსადგური, როგორიც არის ხუდონი, რომელიც არის ენგურგესის მერე ერთ-ერთი ყველაზე დიდი 702 მეგავატის სიმძლავრის და დავიწყეთ ამ თემის განხილვა, რამდენად მიზანშეწონილი იქნება ამის გაკეთება, რა იქნება დადებითი მხარეები, რა იქნება უარყოფითი მხარეები, რა მნიშვნელობა იქნება ჩვენი ქვეყნისთვის და როდესაც
დადებითი უფრო მეტი იქნება, ამის მერე მივიღებთ უკვე გადაწყვეტილებას, აშენდეს. Ამის მერე ინვესტორი, რომელიც დაინტერესებული იქნება ინვესტიციების განხორციელების, მამნა მოამზადოს ტექნიკურ-ეკონომიკური დასკვნები, უნდა მოამზადოს გარემოს დაცვის კუთხით რა და როგორ იქნება, ეკოლოგიური საფრთხეები რა იქნება. Ასე იქნება მიღებული გადაწყვეტილება. Კარგი, ვისაუბროთ ალტერნატიური ენერგიის წყაროებზე. Როგორია თქვენი ხედვა საქართველოში ალტერნატიური ენერგიის წყაროების გამოყენებისა? Alternativul energiei s-a cheba zalean didi popular obi sargebrus Europași, zis dacă are energie mă cred lubași, ce în sacti urat mușovt, sacartoloși, care sunt energie scanutare baze, asebob sacartoloși, adgine bi magalitat cartrși, sam s-a geala hăci să dace izleba, am fost prins gache teba magram, s-a interesat acest factor, rom zalean zuri si am uneba, es holaperi, da, es bolos, s-a bolos, ducă rodesat s-a gurebi da. Შეება ამ ყველაფრის ფასი აისახება ტარიფებზე და მე არ მგონია დღეს ჩვენი ქვეყნის მოსახლეობა მზად იყოს გადაიხადოს ასე რომ ვთქვათ ტარიფები რომელიც ინვესტიციები განხორციელდება არა ვართ მზად ჯერ სოციალურად კიდევ გარკვეული პრობლემები არის სამომავლოდ რა თქმა უნდა პერსპექტივა ძალიან დიდი აქვს ამ ყველაფერს და ჩვენი სამინისტროც აქტიურად მუშაობს და იმუშავებს მომავლისთვის რომ გაკეთდეს ასეთი სადგურები. Რა მოლოდინი გაქვთ ენერგეტიკის სფეროში ინვესტიციების შემოდენის კუთხით და თუ გეგმავს რა ამ კუთხით მიმართულებით მუშაობა სამინისტრო? ინტერესი უცხოელი ინვესტორებისგან ძალიან დიდია ჩვენს ქვეყანაში შემოსვლის ინვესტიციების განხორციელების და მე ამას არ ვტრაბახობ უბრალოდ ეს არის რეალობა უნდა ვთქვა ყველაზე დიდი ინტერესი უცხოელი ინვესტორებისა არის უშუალოდ ჩვენი დარგი ენერგეტიკა და ენერგეტიკის განვითარება იმიტომ საკმაოდ დიდი რესურსი აქვს ჩვენ ქვეყანას მიიღოს ახალი სიმძლავრეები ახალი ჰიდროელექტროსადგურები აშენდეს ეს ყველაფერი განპირობებულია იმის გამოც რომ ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა მოახდინოთ ელექტროენერგიის გაყიდვა, ვაწარმოოთ ვაჭრობა თურქეთთან, გაკეთდა ახალი 500 კილოვატიანი ხაზი, რომელიც ალბათ აპრილში უკვე დაიწყებს მუშაობას ჩვენი მხრიდან საქართველოს მხრიდან ყველანაირ სამუშაო დასრულებულია ამ პროექტის ღირებულება 300 მილიონს შეადგენს IBRD-ის დაფინანსებით მოხდა ეს ყველაფერი ველოდებით თურქულ მხარეს რომელსაც ჯერ სამუშაოები არ დაუსრულებია და როგორც გვეუბნებიან თებერვალ მარტში უკვე დასრულდება ყველანაირი სამუშაო და აპრილიდან უკვე შეგვეძლება ვაწარმოოთ ელექტროენერგიის გაყიდვა ჩვენ ამის შესაძლებლობა გვექნება მხოლოდ გაზაფხულ ზაფხულზე, როდესაც ჭარბი წყლები და ჭარბი ელექტროენერგია გვაქვს ამთარში, მაკუთხით პრობლემა გვაქვს, ჩვენ თვითონ ვაწარმოებთ ელექტროენერგიის იმპორტს რუსეთიდან, აზერბაიჯანიდან, ასე რომ ინვესტორები, რომლებიც დაინტერესებულები არიან ამ სფეროში ინვესტიციების განხორციელების კიდე უფრო იზრდება და გაიზარდა და ჩვენ ფაქტიურად ყოველდღიურ რეჟიმში გვიწევს მათთან ურთიერთობა, თანამშრომლობა და ალბათ ძალიან მალე უკვე კონკრეტულ მემორანდუმებსაც მოვაწერთ ხელს. ბატონო კახი, თქვენ რამდენიმე დღეს წინ კახეთში იმყოფებოდით და ვიცით რომ კახეთის ენერგოდისტრიბუცია გარკვეულ გაკოტრების რეჟიმში იმყოფება. რა მდგომარეობაა და რა ცვლილებებია მოსალოდნელი ამ კუთხით? კახეთში ზოგადად ცუდი მდგომარეობა თვითონ კომპანიის მხრივ და ქსელების მხრივაც მინდა გითხრათ. კომპანიას რაც შეეხება გაკოტრების რეჟიმში იმყოფება, მას ყავდა ასე რომ ვთქვათ უცხოელი ინვესტორები იყვნენ ამ კომპანიით დაინტერესებული და შეიძინეს, ეს იყო ლიტვური ჯგუფი ახემა და გარკვეული პრობლემები შეექმნა ამ ადამიანებს გააჩნიათ პრეტენზია რომ წინა ხელისუფლების მიერ მიზანმიმართულად მოხდა ამ კომპანიის გაკოტრება, ნუ ეს ახლა არ ვიცი მე რა არგუმენტები გააჩნიათ იმისთვის რომ ასეთი განცხადებები გააკეთონ, მაგრამ ჩვენ მომავალში ვაპირებთ შევხვდეთ ამ ადამიანებს და ნორმალურად მაგიდასთან გადავწყვიტოთ ეს პრობლემა. თვითონ ქსელს რაც შეეხება ძალიან რთული და ძალიან მძიმე სიტუაცია, ძალიან ცუდ მდგომარეობაშია არსებული ბოძები, ხაზები, ესეთი მდგომარეობა ჩემთვის ცოტა რთული იყო გამეგო ბოძებს ეჭირა ხაზები თუ პირიქით იყო რა, მართლა ძალიან ცუდი სიტუაცია. ერთი ამინდის შეცვლა ეს წვიმა ქარი მაშინ ელექტროენერგიის გათიშვა ხდება და იმიტომ არის რომ უკმაყოფილებას იწვევს მოსახლეობაში ამინდის სულება დენის გათიშვა მაშინ ხდება, ამიტომ ძალიან ბევრი სამუშაო იქნება მაქრივაც გასატარებელი არსებული ხაზების, ქსელების რეაბილიტაციის და ქვესადგურების რეაბილიტაციის კუთხით.
აკეთებ სპორტით ვიყავი დაკავებული და თუ რაიმე გამოჩინა ამ ქვეყანაზე, რა თქმა უნდა, სპორტის და ფეხბურთის დამსახურება გამოსამშვიდებელ მარშრუტს შეეხება, გვინდოდა ეს, მინდოდა გამეკეთებინა სექტემბერში, მაგრამ გახსოვთ, რა მდგომარეობა იყო, წინა საარჩევნო კამპანია იყო და შეშინებულმა სააკაშვილმა სტადიონზეც უარი გვითხრა, დინამო არენა არ მოგცეს, იფიქრეს რომ ალბათ ამას რაღაც წინა საარჩევნო მისთვის გამოვიყენებდით კამპანიისთვის, მაგრამ არაუშავს. გავაკეთებთ გაზაფხულზე, როდესაც უკვე დათვება, კარგი ამინდები იქნება. ვაძლევ ჩემ გუნდს, შემოადგენელს, პირობას, რომ აუცილებლად ჩავატარებთ ამ შეხვედრას. ხოთაშორის სოციალურ ქსელზე ძალიან ბევრი წერილი მომდის ამასთან დაკავშირებით, თუ როდის ჩატარდება, როდის იქნება ეს შეხვედრა, ვინ ჩამოვა. სავარაუდოდ იცით ალბათ. სავარაუდოდ ამხანაგური შეხვედრა იქნება. დიახ, ამხანაგური შეხვედრა იქნება. ყველა ის ადამიანი, ის ფეხბურთელი, რომელსაც წლების განმავლობაში მომიწია თამაში, დიდ წარმატებებს მივაღწიეთ, ჰქონდა ასევე მარცხიც და ერთად განვიცდით ამ ყველაფერს და ყველა იმ ფეხბურთელს მოვიწოდ და იქნება ეს შეხვედრა ჩატარდება. ანუ გრანდიოზული მატჩი გველის წინ. ანუ საინტერესო იქნება. ისე აგაგიჭირდეს რაღაც რადიკალურად განსხვავებულ სფეროში გადმოხვედით, ხო, ფეხბურთიდან პოლიტიკაში. ეს პირველი ნაბიჯები როგორი იყო? რთული იყო, მაგრამ სიმართლე გითხრა, ესეთი ადამიანების გვერდით მომიწია ყოფნა, იგივე ბატონი ბიძინა ივანიშვილი და სხვა ჩვენი თანაგუნდელები, რომ ძალიან მალე გავერკვია სიტუაციაში. ძალიან მალე ავითვისე ის ყველაფერი, სხვათაშორის ოდესაც გადაწყვეტილება მივიღე იმის, რომ ფეხბურთს თავსვანებებდი, ძალიან ბევრი კრიტიკა მოყვა ამას სუბიექტური და ობიექტური მიზეზების გამო, მაგრამ ვფიქრობ ყველაფერი ნორმალურად არის. აი, ცხა, ჩემ თავზე არ მინდა დავიწყო საუბარი, ასე რომ რას თავარი აიღე, ნორმალურად არ დამატებს ის. მინდა რომ ვისარგებლო ერთი შემთხვევით. ბაბოჩემი გადაიცვალა 3 წლის წინ, თუმცა 7 წლის წინ თქვენი ძალიან დიდი გულშემატკივარი იყო და დაწერა წერილი, რომელიც მთხოვა, მაშინ ჯერ კიდევ მილანში თამაშობდით, მთხოვა რომ თქვენთვის გამომეგზავნა. თუმცა თქვენთან როდესაც გაეცნობით ამ წერილის შინაარს, მიხვდებით რომ იმ ეტაპზე ნამდვილად ვერ გამომაგზავნიდი მე ჩემი ინიციატივით ამ წერილს. ამიტომ მე მინდა ვისარგებლო შემთხვევა და სამწუხაროდ ბაბოჩემი ქვეყნად ისე წავიდა რომ არ იცოდა რომ ეს წერილი თქვენ და არ მოსულა. ამიტომ მე მინდა რომ ვისარგებლო შემთხვევით და პირდაპირ ადრესსაც გადავწე, არა მეილით თქვა და ინტერნეტის საშუალებით, არამედ პირისპირ. დიდი მადლობა სტუმრობისთვის და წარმატებას გისურვებთ. ჩვენს ეთერში რეკლამის როა და რეკლამის შემდეგ იმედის დილა კვლავ დაგიბრუნდებათ.